მოწოდებები გვაქვს მშვენიერი, საიდანაც ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს, ასე რომ შეგვიძლია ესეთ ვალპური ვადებდოთ. როგორ იპყრობენ ესეთ თულ მონაკვეთებს თავისი ავტომობილებით ჩვენი სპორტსმენები და გამომხნევოთ შეზახილებით, რაღაც ენერგიით, ხმაურით, ზოგადად რაც განუყოფელი ნაწილია ამ ღონისძიების. საჯების თხოვნა ისევ იგი ვერჩება, მივდივართ. Ueterebit. Nu anu geșeft arafer am adamele să arbeți cu cerio să vă să gătete. Așa rom. Hai, hai, ne va proba. Kiprin out. Nahe rogor gaudiva. Gamoiciet gzidan. Კიდევ ერთხელ ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, რაღაც ფუშტური გადაგება იმ ყველაფერს, რომ არასწორი იყოს მაქსიმალური. მიდი, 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 მიდი. ხელს მუშაობში. მიდი! მადლობა. სუკა. Idi!